ახლო აღმოსავლეთი ცეცხლის რკალში, დიდი არეულობა მექსიკაში, სახელმწიფო ნარკოკარტელების წინააღმდეგ, რომელ ქვეყნებზე გავრცელდება ამერიკის ახალი ჯანდაცვის პროგრამა. ბოროდინო და ვატერლო, ნაპოლეონის დიდების დასასრული. ჩვენს ისტორიული მოვლენების რუბრიკაში მოგიყვებით სულ რამდენიმე წამში. მე ნუგზარ უხაძე ვარ. გამარჯობა. ირანზე ამერიკისა და ისრაელის სამხედრო ძალების შეტევიდან ერთი კვირა გავიდა და როგორც ჩანს, კონფლიქტი მასშტაბურ რეგიონულ ომში გადაიზარდა. ამერიკისა და ისრაელის საჰაერო და სარაკეტო ძალები ცდილობს ირანს სერიოზული სამხედრო ზიანი მიაყენოს. საპასუხოდ ირანმა ისრაელსა და სპარსეთის ყურის ქვეყნებს დაუშინა რაკეტები, რადგან იქ ამერიკის სამხედრო ბაზებია განლაგებული. მხარეებმა უკვე არაერთი წითელი ხაზი გადაკვეთა. ერთ-ერთი შეტევის დროს ირანის სულიერი და ფაქტობრივი ლიდერის ალი ხამენეის ლიკვიდაცია მოხდა, რამაც ყოველგვარი გასამართლებისა და შესაბამისი გადაწყვეტილების გარეშე ქვეყნის ლიდერის განადგურების აშკარა პრეცედენტი შექმნა. მეორე მხრივ ითქვა, რომ მისი განადგურების ოპერაცია მსოფლიოს სადაზვერვო ისტორიაში მსხვილი ასოებით ჩაიწერება. ისრაელმა და ამერიკამ შეუძლებელი შესძლო. ალი ხამენეის ადგილსამყოფელი უაღრესი სიზუსტი დაადგინა და ისე იმოქმედა. ხამენეის მკვლელობის ოპერაციას ხანგრძლივი წინა ისტორია აქვს. ისრაელის სადაზვერვო სამსახურები წლების განმავლობაში ქუჩის სათვალთვალო კამერებით აკვირდებოდა მისი გადაადგილების ტრაექტორიას. ისრაელის დაზვერვამ თეირანის პოლიციის კომპიუტერულ სისტემაში შეაღწია და თეირანის ქუჩებში დამონტაჟებულ საგზაო კამერებზე წვდომა მოიპოვა. ალი ხამენეის გარდა განადგურებულია ირანის გენერალიტეტის მაღალჩინოსნები. ირანს ახლა ალი ხამენეის შვილი მოჯთაბა ხამენეი და ქვეყნის უშიშროების უზენაესი საბჭოს მდივანი ალი ლარიჯანი მართავენ. ნათელი ხდება ირანის ომის სტრატეგია. ესაა ახლო აღმოსავლეთში ქაოსის დათესვა, რაც მსოფლიო ბაზარს უდიდეს ზიანს მიაყენებს. ირანი რაკეტებს, როგორც სამხედრო, ისე სამოქალაქო და ინფრასტრუქტურულ ობიექტებსაც უშენს და არა მხოლოდ ისრაელის, არამედ სპარსეთის ყურის ქვეყნების კუთვნილსაც, რითაც ამ ქვეყნების ეკონომიკის განადგურებას ცდილობს. ირანს სურს სპარსეთის ყურის ქვეყნებში არასტაბილური მდგომარეობა შექმნას, რაც ამ ქვეყნებიდან კაპიტალის გადინებას გამოიწვევს. ამას კი იმიტომ აკეთებს, რომ სპარსეთის ყურის ქვეყნებმა ამერიკას თავიანთ ტერიტორიებზე სამხედრო ბაზების განთავსების თანხმობა მისცა. ამით ირანი ცდილობს ამერიკაზე ზეწოლა მოახდინოს, რომ მან კონფლიქტი დაასრულოს. ამავე მიზანს ემსახურება ირანის მიერ ჰორმუზის ცნობილი სრუტის გადაკეტვის მცდელობაც. შტაბ-ბინა რჩება, რომ ქაოსის პროვოცირების სტრატეგია მუშაობს. ნავთობისა და გაზის ფასები იზრდება. დრონებით თავდასხმების გამო დაიხურა სპარსეთის ყურის რეგიონის ძირითადი ენერგოსექტორი. ჰორმუზის სრუტე კი ჯერჯერობით სახიფათო ზონად რჩება, მაგრამ ამ სტრატეგიამ შეიძლება ირანს დათვური სამსახური გაუწიოს. ადრე სპარსეთის ყურის ქვეყნები ირანთან ურთიერთობის გაუმჯობესებას ცდილობდა. ახლა კი, როცა ირანი მათ ინფრასტრუქტურას ანადგურებს, დიდი ალბათობაა იმისა, რომ მან ამერიკას აქტიურად დაუჭერო მხარი და პირდაპირ ჩაერთო ომში. ბოლოდროინდელი მოვლენები სწორედ ამაზე მეტყველებს. ბატონობს აზრი, რომ კონფლიქტი მომავალ მსოფლიო წყობაზე დიდ გავლენას მოახდენს. მსოფლიო გეოპოლიტიკურ ჭიდილში ომი ლაკმუსის ტესტად იქცა. ზოგიერთი ქვეყანა კონფლიქტისგან განზე დგას, მაგალითად რუსეთი და ჩინეთი, მეგობრობისა და სტრატეგიული მოკავშირეობის მიუხედავად. აიათოლას რეჟიმის დასაცავად რეალურ ნაბიჯს არ დგამს. უფრო სწორად, რუსეთი დახმარებას ვერ ახერხებს
ჩინეთს კი უბრალოდ არ სურს დახმარების გაწევა. როგორც ჩანს, მიაჩნია, რომ ამის დრო ჯერ არ დამდგარა. რაც შეეხება ევროპას, ის თავის ჩვეულ სტილში იქცევა. ამერიკას მხარს უჭერს, მაგრამ ირანთან პირდაპირ კონფრონტაციაში არ შედის. ამერიკა გააოგნა ბრიტანეთისა და ესპანეთის საქციელმა. ინგლისმა ამერიკელებს ინდოეთის ოკეანეში განლაგებული მისი სამხედრო ბაზა არ გამოაყენებინა. ამ დროს ისტორიულად ბრიტანეთი ევროპის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით კონფლიქტებში ყოველთვის ამერიკის გვერდით იდგა ხოლმე, თან ძალიან აქტიურად. ესპანეთი კი ამ საკითხში ამერიკას უბრალოდ დაუპირისპირდა. მან დაგმო ომი, წვავედ გააკრიტიკა შეერთებული შტატები და უარი უთხრა ბაზების გამოყენებაზე. მოკავშირის ასეთმა განწყობამ და საქციელმა ტრამპი სასტიკად გააღიზიანა და ის ესპანეთს ვაჭრობის გაწყვეტით დაემუქრა. რაც შეეხება ირანის ძალაუფლების ვერტიკალის ჩამოშლას, აქ ამერიკამ ჯერჯერობით დიდს ვერაფერს მიაღწია. ირანის მართვის ვერტიკალი ამ დრომდე მყარად დგას, რასაც ირანის პოლიტიკური წყობით ხსნიან. ირანი თეოკრატიული ქვეყანაა, რომელსაც შიიტური რწმენის მაღალი სასულიერო პირები მართავენ. ქვეყნის მართვის სისტემის საყრდენი ფანატიკური რელიგიური რწმენაა. მართვის ახლანდელი სისტემის განადგურებას მხოლოდ სახმელეთო ჯარი თუ შეძლებს, რასაც პრეზიდენტი ტრამპი კატეგორიულად ეწინააღმდეგება. მექსიკაში მასშტაბური სპეცოპერაცია ჩატარდა, რასაც ქვეყანაში დიდი არეულობა მოჰყვა. მექსიკის არმიამ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ხალისკოს ახალი თაობის კარტელის ლიდერი ნემესიო ოსეგერა სერვანტესი მეტსახელად ელ-მენჩო მოჰკლა. 59 წლის ყოფილი პოლიციელი ელ-მენჩო უზარმაზარ კრიმინალურ ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში კოკაინის, მეტამფეტამინის და ფენტალინის მასშტაბურ გადაზიდვებზე იყო პასუხისმგებელი. ელ-მენჩოზე ამერიკის მთავრობა ძებნა ჰქონდა გამოცხადებული და ინფორმაციისთვის, რომელსაც ოსეგერას დაკავება მოჰყვებოდა, $15 მილიონ ჯილდო ჰქონდა დაწესებული. CJNJ, El Cartel Jalisco Nueva Generación, მექსიკის ერთ-ერთი ყველაზე საშიში კრიმინალური ორგანიზაციაა. მისი ლიდერის სიკვდილმა დიდი არეულობა გამოიწვია მექსიკის 20-მდე შტატში. სპეცოპერაციას ხალისკოს შტატში მექსიკის ეროვნული გვარდიის 25-მდე წევრი ემსხვერპლა. გვარდიამ აიღო რამდენიმე აეროპორტი, იწვის სამგზავრო თვითმფრინავები, ქალაქებში ქაოსია, არეულობა ადგილობრივ მოსახლეობასა და ტურისტებსაც შეეხო. უამრავი ბიზნესი, სკოლა და უნივერსიტეტი დაიხურა. ხელისუფლებამ მოსახლეობას სახლებში დარჩენა ურჩია. მე-20 საუკუნის 90-იანი წლების მეორე ნახევრიდან, როცა ცნობილი კოლუმბიური ნარკოკარტელები გაანადგურეს და მათ გაქრობასთან ერთად ამერიკაში ნარკოტიკების გადაზიდვის კარიბის მარშრუტი დაიხურა, სცენაზე აქტიურად გამოვიდა მექსიკური კარტელები, რომლებიც თავად აწარმოებენ და ასაღებენ ნარკოტიკებს. მექსიკის ნარკოკარტელები იმდენად გაძლიერდნენ, რომ ქვეყნის ზოგიერთ რეგიონში სახელმწიფო ჩაანაცვლეს. მექსიკური კარტელები ჩვენი დროის სისტემური მოვლენაა, რომელიც ორ განზომილებაში არსებობს, როგორც გლობალური ბიზნეს სტრუქტურა და როგორც ჩრდილოვანი მთავრობა, რაც მათ პრაქტიკულად ხელშეუხებელს ხდის. კარტელებმა ფაქტობრივად მექსიკის ხელისუფლების ალტერნატიული სისტემა შექმნეს. მათ მიერ კონტროლირებად ტერიტორიებზე კარტელები ნარკოტიკების გასაღებასთან ერთად თავიანთ მართლმსაჯულებას ახორციელებენ. ბიზნესმენებისგან რეგულარულ გადასახადებს აგროვებენ. გავლენას ახდენენ ადგილობრივი თვითმმართველობის საკადრო პოლიტიკაზე და საზოგადოებრივი ქცევის წესებს ადგენენ.
დღესდღეობით კარტელები მექსიკის ტერიტორიის მესამედს აკონტროლებს. მათ სტრუქტურებში 2 მილიონამდე ადამიანი მუშაობს. 21 საუკუნის დასაწყისში მექსიკის ხელისუფლებამ კარტელების წინააღმდეგ ომი წამოიწყო, თუმცა ჯერჯერობით წარუმატებლად. ომი დღემდე გრძელდება. ძალადობამ არნახულ მასშტაბებს მიაღწია. კარტელების წევრები უკვე ღიად ებრძვიან სახელმწიფოს და ტერიტორიების გაკონტროლების მიზნით ერთმანეთსაც უფრო ინტენსიურად აუპირისპირდნენ. 2006 წლიდან დღემდე ამ მრავალმხრივ დაპირისპირებაში კარტელების 160,000-მდე წევრი, 5,000-მდე პოლიციელი და სამხედრო მოსამსახურე და 1000-ობით მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ოპერაცია მექსიკის პრეზიდენტის კლაუდია შაინბაუმის მიერ ვაშინგტონის ზეწოლის ქვეშ გადადგმული მნიშვნელოვანი დათმობა იყო. პრეზიდენტობის პირველივე დღიდან ტრამპი მექსიკას მუდმივად ემუქრება ტარიფებითა და პირდაპირ სამხედრო ჩარევით. იგი მექსიკის მთავრობისგან ნარკოკარტელების წინააღმდეგ მოქმედებას ითხოვს. შაინბაუმი ეწინააღმდეგებოდა ტრამპს, მაგრამ შეძლების დაგვარად მაინც მოქმედებდა. 2025 წელს მექსიკამ ამერიკას კარტელის 26 წევრი გადასცა და ახლა მისი მთავარი სამიზნე გაანეიტრალა. ჩატარებული სპეცოპერაციით თეთრი სახლი კმაყოფილია. ამერიკისა და მექსიკის მთავრობებმა განაცხადა, რომ ელ-მენჩოს ადგილმდებარეობის დადგენა ამერიკის დაზვერვის დახმარებით მოხდა. ტრამპის ადმინისტრაციამ ჯერ კიდევ 2025 წლის დასაწყისში შექმნა კარტელებთან ბრძოლის საგანგებო სამსახური, რომელიც სატელიტების საშუალებით კარტელების ბოსების ადგილმდებარეობას ადგენს. მაგრამ როგორც ისტორია გვასწავლის, კარტელების ბოსების დაჭერა ან ლიკვიდაცია არ ასუსტებს ნარკომაფიას. კონფრონტაციას მხოლოდ ამძაფრებს. ექსპერტების უმრავლესობის აზრით, კარტელებთან ბრძოლა მხოლოდ მაშინ იქნება წარმატებული, როცა ეს სახელმწიფო დონის სისტემური და ყოვლის მომცველი ბრძოლა იქნება. ალბათ მართლა ასეა. საყოველთაოდ ცნობილი USAID ტრამპის ადმინისტრაციამ 1 წლის წინ დახურა. ორგანიზაციის ზოგიერთი სამსახური კი სახელმწიფო დეპარტამენტს შეუერთდა. როგორც გაირკვა, USAID უაღრესად ბიუროკრატიული ორგანიზაცია იყო, მაგრამ ზოგიერთ საკითხს, მაგალითად, ჯანდაცვის პრობლემებს ეფექტურად უმკლავდებოდა. ამიტომ თვით სახელმწიფო დეპარტამენტში შეიქმნა ახალი პროგრამა სახელწოდებით America First Global Health Strategy, რომელიც ბევრ ქვეყანას ჯანდაცვის დარგში დახმარებას გაუწევს. მისი უპირველესი საზრუნავი აფრიკის ქვეყნები იქნება, რადგან ამ ქვეყნებში ჯანდაცვა პრობლემური საკითხია. ძირითადად სწორედ ამ ქვეყნებიდან ვრცელდება სხვადასხვა სახის მძიმე ინფექციური დაავადებები და ვირუსები. პროგრამა 3 პრინციპს ეყრდნობა. პირველი, ამერიკა უნდა იყოს უფრო უსაფრთხო, ანუ ინფექციურ დაავადებათა პრევენცია უფრო ეფექტური გახდეს. პარტნიორ ქვეყნებში კი გაძლიერდეს დაავადებათა მეთვალყურეობა, ლაბორატორიული ქსელების განვითარება და ინფექციებზე რეაგირება. მეორე, ამერიკა გახდეს უფრო ძლიერი, ანუ სხვა ქვეყნებში შეიქმნას ამერიკის კუთვნილი ჯანდაცვის სისტემები, რაც შეამცირებს ამერიკაზე დამოკიდებულებას და გააძლიერებს ორმხრივ სტრატეგიულ ურთიერთობას პარტნიორ მთავრობებთან. მესამე, ამერიკა გახდეს უფრო აყვავებული, ანუ ჯანდაცვისა და ფარმაკოლოგიური წარმოების სფეროში დაინერგოს ამერიკული ინოვაციები და უცხოურ კერძო სექტორთან განვითარდეს კომერციული თანამშრომლობა, რაც ამერიკული კომპანიებისთვის ახალ ბაზრებს გახსნის. USAID-ის მიმართ ტრამპის ადმინისტრაციის მთავარი კრიტიკა იმაში მდგომარეობდა, რომ გლობალისტური იდეოლოგიის მქონე ეს ორგანიზაცია ძალიან ბიუროკრატიული და კორუმპირებული იყო.
ახალი პროგრამა კი ამ ხარელზებს გამოასწორებს. როგორც კვლევამ დაადასტურა, USAID-ის პროგრამების დაფინანსების 60% ბიუროკრატიაზე იხარჯებოდა. ახლა ფულის ფლანგვა დამთავრდება. ახალი პროგრამა USAID-ისგან იმით განსხვავდება, რომ ის გლობალიზმს კი არა, ამერიკულ ინტერესებს მოემსახურება. დახმარების განაწილება არასამთავრობო ორგანიზაციებიდან მთავრობების, ჯანდაცვის ორგანიზაციებისა და წამლის მწარმოებლების ხელში გადავა. პროგრამის შესრულებაზე პასუხისმგებელი კი პარტნიორი ქვეყნები იქნება, რითაც უკეთესად გაკონტროლდება ფინანსები და პროგრამის შესრულება. მეორე დიდი განსხვავება USAID-ის პროგრამებისგან ის არის, რომ პარტნიორი ქვეყანა დროთა განმავლობაში თავად დადგება ფეხზე და ამერიკულ პროგრამას თავადვე განაგრძობს. ამერიკა პარტნიორ ქვეყნებს სისტემის ჩამოყალიბებაში დაეხმარება, ანუ დააფინანსებს, კვალიფიკაციას აუმაღლებს და რაღაც ეტაპზე პროგრამას ქვეყნის ადმინისტრაციას გადასცემს. ტრამპის მოთხოვნით პროგრამა მხოლოდ ამერიკული ინტერესების გამტარებელ ქვეყნებში დაინერგება. მაგალითად, ქვეყანა, რომელიც ჩინეთთან ითანამშრომლებს, პროგრამით ვერ ისარგებლებს. გარდა ამისა, პროგრამის დანერგვის საპირწონედ ტრამპის ადმინისტრაცია პარტნიორი ქვეყნებისგან მათ ბაზარზე შეშვებას ითხოვს. მაგალითად, მოზამბიკის მთავრობამ უარი უთხრა ამერიკას მისი წიაღისეულის დამუშავებაზე, რადგან იქ ჩინეთს აქვს მონოპოლია. ამიტომ ტრამპმა ეს ქვეყანა პროგრამიდან ამოიღო. მოკლედ, სამედიცინო დახმარება გეოპოლიტიკურ ინსტრუმენტად იქცა. ახალი სტრატეგია ნიშნავს ამერიკის ჩართულობას აფრიკაში, რითაც თეთრი სახლი კონტინენტზე ჩინეთის მზარდი გავლენის ნეიტრალიზაციას ცდილობს. და მაინც ქვეყნების უმრავლესობა ამ ახალ ამერიკულ სამედიცინო პროგრამაში გაწევრიანებას ითხოვს, რადგან ცნობილია, რომ ჯანდაცვის განვითარების თვალსაზრისით ამერიკას ბადალი არ ჰყავს მსოფლიოში. აფრიკის 14 ქვეყანა უკვე გაწევრიანდა პროგრამაში და ეს რიცხვი დღითიდღე იზრდება. ტრამპის ადმინისტრაციამ ამ ქვეყნებს პროგრამის შესასრულებლად უკვე 13 მილიარდი დოლარი გამოუყო. რაც კარგია, კარგია და უნდა დაფასდეს. ნაპოლეონ ბონაპარტი, მას შემდეგ რაც საფრანგეთი იმპერიად, ხოლო საკუთარი თავი იმპერატორად გამოაცხადა, ოცნებობდა მთელი ევროპა დაეპყრო. უნდოდა მისი სახელი ცნობილი მხედართმთავრების იულიუს კეისრისა და ალექსანდრე მაკედონელის სახელთან ერთად დარჩენილიყო ისტორიაში. მიზნის მიღწევაში კი ორი ძლიერი ქვეყანა ბრიტანეთი და რუსეთი ეღობებოდა. ნაპოლეონმა ჯერ ინგლისის დაპყრობას სცადა, მაგრამ დამარცხდა. მერე რუსეთს შეუტია. 1812 წლის 24 ივნის დილის 6 საათზე 600,000-იანმა ფრანგულმა არმიამ მდინარე ნემანი გადალახა და რუსეთი შეიჭრა. ასე დაიწყო საფრანგეთ-რუსეთის ომი, რომელიც რუსეთის ისტორიაში პირველი სამამულო ომის სახელითაა ცნობილი. რაც შეეხება რუსთა ლაშქარს, 225,000 ჯარისკაცს ითვლიდა და 3 ნაწილად იყო გაყოფილი. პირველს სამხედრო მინისტრი ბარკლაი დე ტოლი მეთაურობდა, მეორეს პეტრე ბაგრატიონი და მესამეს გენერალი ტორმასოვი. ნაპოლეონი დიდად აფასებდა და უფრთხოდა ბარკლაი დე ტოლს, წარმოშობით შოტლანდიელს და პეტრე ბაგრატიონს, სისხლით ქართველს. ამიტომ მან ტაქტიკური სვლა გააკეთა. არ დაუშვა მათი შეერთება და ცალკე დაამარცხა დე ტოლისა და ბაგრატიონის არმიები, თუმცა მათთან ბრძოლამ ნაპოლეონი მნიშვნელოვნად შეაფერხა. 26 აგვისტოს ბოროდინოს ველზე რუსულმა არმიამ ფრანგებს გენერალური ბრძოლა გაუმართა. მაშინ ფრანგების წინააღმდეგ 12 ქართველი გენერალი იბრძოდა, რომელთაგან განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ ძმები ფანჩულიძეები, ლევ იაშვილი, ალექსანდრე ქუთაისოვი და რა თქმა უნდა ძმები პეტრე და რომან ბაგრატიონები. ბოროდინოს ერთდღიანი, მაგრამ
საშინლად სისხლიანი ბრძოლა გამარჯვებულის გარეშე დამთავრდა. ბოროდინოს ველზე ფრანგებმა 50,000-მდე, რუსებმა კი 40,000-მდე მებრძოლი დაკარგეს. ბრძოლაში მძიმე დაიჭრა პეტრე ბაგრატიონი და დაიღუპა გენერალ-მაიორი გრაფი ქუთაისოვი, რომელსაც ორ დღეში 28 წელი უნდა შესრულებოდა. ბოროდინოს შემდეგ მთავარსარდალმა კუტუზოვმა უკან დახევის ბრძანება გასცა. მან ასევე გადაწყვიტა ფრანგებისთვის მოსკოვი დაეთმო, რომლებიც 14 სექტემბერს ქალაქში შევიდნენ. ფრანგებს წინ უძღვოდა ნაპოლეონი და მიურატი. ნაპოლეონი რუსეთის თავად აზნაურებს ელოდებოდა, რომ მათ ტრადიციულად ნაპოლეონისთვის მოსკოვის გასაღები გადაეცათ, მაგრამ დიდი ხნის ლოდინის შემდეგ გაირკვა, რომ ქალაქი მთლიანად დაცარიელებული იყო და გასაღების გადასაცემად არავინ არ მოდიოდა. 15 სექტემბერს საღამოს მოსკოვში ადგილობრივმა მოსახლეობამ ხანძარი გააჩინა, რომელიც 3 დღეს გაგრძელდა. ქალაქის დიდი ნაწილი განადგურდა. გაოგნებულ ნაპოლეონს უთქვამს, რა საზარელი სანახაობა, რა ბარბაროსობაა, თავად აჩაღებენ ცეცხლს, რა ხალხია, ნამდვილი სკვითები არიანო. მაგრამ მოვლენები ისე განვითარდა, რომ გამარჯვებული ნაპოლეონი თავად აღმოჩნდა მოსკოვის ტყვე. ცარიელ ქალაქში სურსათსანაუგის გარეშე დარჩენილი ნაპოლეონის არმია პირისპირ აღმოჩნდა კაცრი რუსული კლიმატის წინაშე. ფრანგებმა იქ დარჩენას ქალაქის დატოვება არჩიეს. 1812 წლის დეკემბერში ნაპოლეონის არმიის დარჩენმა დიდი დანაკარგით მდინარე ბერეზინა გადალახა და რუსეთის საზღვრები დატოვა. ასეთი კრახით დამთავრდა ფრანგული კამპანია რუსეთში. რუსეთში განცდილი მარცხი ნაპოლეონის იმპერიის დაშლის დასაწყისი აღმოჩნდა. მას ევროპის ქვეყნები აუმხედრდა. 1813 წლის ოქტომბერში ლაიფციგთან ნაპოლეონის დასუსტებული, მაგრამ ჯერ კიდევ მოქმედი არმია რუსეთის, პრუსიის, ავსტრიისა და შვედეთის გაერთიანებულ არმიას შეებრძოლა და დამარცხდა. მოკავშირეები პარიზში შევიდნენ. ნაპოლეონი გადადგა და ის ხმელთაშუა ზღვის კუნძულ ელბაზე გადაასახლეს. პარიზში ბურბონები და რევოლუციის დროს გაქცეული არისტოკრატები დაბრუნდნენ, მაგრამ ფრანგი ხალხი ძველი რეჟიმის აღდგენას ვერ შეეგუა. ნაპოლეონმა მოსახლეობის უკმაყოფილებით ისარგებლა და ყველასთვის მოულოდნელად საფრანგეთში დაბრუნდა. ხალხი მას როგორც მხსნელს ისე შეხვდა. ნაპოლეონის მმართველობის ბოლო თვეებს 100 დღე ეწოდა. მან 125,000-მდე მეომარი დაარაზმა და როცა დაინახა, რომ ვენის კონგრესთან მოლაპარაკება არ გამოვიდა, ბელგიაში განლაგებული ბრიტანულ-პრუსიული კოალიციური არმიის წინააღმდეგ დაიძრა, რომელსაც ორი ნიჭიერი მხედართმთავარი, ინგლისელი არტურ ველინგტონი და გერმანელი ბლუხერი ხელმძღვანელობდა. 1815 წლის 18 ივნის ბელგიის სოფელ ვატერლოოსთან გადამწყვეტი ბრძოლა გაიმართა. დასაწყისში უპირატესობა ნაპოლეონის მხარეს იყო, მაგრამ ბოლოს მას ბედმა უმტყუნა. საკუთარი მარშლების კატასტროფული შეცდომების მსხვერპლი გახდა, რომელთა გარეშე ვინძლო ნაპოლეონს დარჩენო და გამარჯვება. ერთ-ერთი ასეთი შეცდომა გენერალმა გრუშემ დაუშვა. ვატერლოოს ბრძოლის დაწყებამდე კოალიციის არმია ორად გაიყო. ერთი მთავარი ძალა ველინგტონის მეთაურობით ვატერლოოსთან განლაგდა, მეორემ კი ბლუხერის სარდლობით ვატერლოო დატოვა, რათა ზურგიდან დაერტყა ფრანგებისთვის. ნაპოლეონი მტრის ჩანაფიქრს მიხვდა და ფელდმარშალ ბლუხერის დასაწევად გრუშეს მეთაურობით არმიის ერთი ნაწილი გაგზავნა. მათ არ უნდა დაეშვათ, რომ ბლუხერი ფრანგების ზურგში აღმოჩენილიყო. ნაპოლეონი წარმატებულად უტევდა ველინგტონს. ველინგტონი გრძნობდა, რომ მარცხდებოდა და ბლუხერის არმიის იმედზე იყო. და უცებ ისიც გამოჩნდა გორაკზე, რომელმაც ფრანგებზე ელვისებური შეტევა განახორციელა. ნაპოლეონს ბრძოლაში საიმპერატორო გვარდიის ჩართვა მოუწია, მაგრამ იღბალიც და ინიციატივაც უკვე
კოალიციის მხარეს იყო. გრუშე სადღაც შეყოვდა და ბრძოლის ველს რომ მიაღწია, ნაპოლეონი უკვე დამარცხებული დახვდა. საიმპერატორო გვარდია ალყაში მოექცა. უელინგტონმა იარაღი დაყრა და დანებება ბრძანა, მაგრამ სწორედ ამ დროს ფრანგებმა ყიჟინა დასცეს, გვარდია იღუპება, მაგრამ არ ნებდებაო. გვარდიის ერთ-ერთმა ნაწილმა ნაპოლეონის ბრძოლის ველიდან გაყვანა მოასწრო. მოგვიანებით ის ასე იტყვის: მე რომ გრუშეს ნაცვლად სხვა მარშალი მყოლოდა, არ დამარცხდებოდიო. დამარცხებული ნაპოლეონი პარიზის მახლობლად თავის ერთ-ერთ რეზიდენციაში ფონტებლოში გაჩერდა. მან ჟოზეფინასა და საფრანგეთს გამოსათხოვარი წერილები მისწერა. მალე კოალიციის არმიამ ნაპოლეონი დააპატიმრა. ის ინგლისის მეფის ბრძანებით ატლანტის ოკეანის სამხრეთით მდებარე შორეულ წმინდა ელენეს კუნძულზე გადაასახლეს. 7 წელი დაჰყო მან ამ კუნძულზე მდგარ პატარა ვილაში. 1821 წლის 5 მაისს 52 წლის ასაკში ნაპოლეონი აღესრულა. გარდაცვალების მიზეზი დღემდე უცნობია. ერთი ვერსიით იმპერატორი ავადმყოფობის გამო გარდაიცვალა. მეორე ვერსიით ბრიტანელებმა მოწამლეს ვერცხლის წყლით. 1840 წელს ნაპოლეონის ცხედარი პარიზში გადაასვენეს და ცნობილ ინვალიდთა სახლში მიაბარეს მიწას. იმპერატორის ძვლები, როგორც ეგვიპტის ფარაონის, განთავსებული იყო 6 კუბოში. პირველი თუნუქისგან, მეორე წითელი ხისგან, მესამე და მეოთხე ტყვიისგან, მეხუთე ებენის ხისგან, მეექვსე კი მუხისგან იყო დამზადებული. ასე დამთავრდა ერთ-ერთი უდიდესი მხედართმთავრის ცხოვრება და მოღვაწეობა, რომელმაც მართლაც შეცვალა მილიონების ბედი და მომავალი. დღემდე მის მიმართ არაერთგვაროვანი დამოკიდებულებაა მთელ მსოფლიოში. საფრანგეთში მას თაყვანს სცემენ. ევროპის სხვა ქვეყნებში კი ბოროტ გენიასა და დამპყრობელს უწოდებენ. ამჯერად ასე დავასრულებ. მადლობა ყურადღებისთვის. მე ნუგზარ უხაძე ვარ და მომავალ შაბათს ისევ გეწვევით. ნახვამდის.